დღეს გორის ულხან ცინცაძის სახელობის სამუსიკო კოლეჯმა ინა ჭარუაშვილის სოლო კონცერტს უმასპინძლა. როგორც ინა ჭარუაშვილმა აღნიშნა, ღონისძიების განმავლობაში შესრულდა ფრიდერიკ შოპენის ნაწარმოებები, ხოლო საღამო დასრულდა შოპენის უკანასკნელი ნაწარმოებით. დღევანდელ დღეს გაიმართა კონცერტი გორის ცინცაძის სახელობის სამუსიკო კოლეჯში. ჩემი სოლო კონცერტი და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ნაიკო მანჯავიძეს, რომელიც ყოველ წელს გვერდით დგას ჩემს გვერდით და გულშემატკივრობს და ყოველთვის მithმობს დარბაზს. და ყველაზე ძალიან მიხარია ჩემს მშობლიურ ქალაქში შესრულება. როცა საქართველოში ვიმყოფები, ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩავატარო კონცერტი. რადგან აქტიურ მოღვაწეობას ვეწევი საზღვარგარეთ, უკვე 19 წელია წასული ვარ და ყოველთვის, როდესაც მეძლევა ამის საშუალება, ყოველთვის ვატარებ კონცერტებს.